მოგესალმებით, საქმის კურსი იწყებს პირდაპირ ეთერში მუშაობას დღის მთავარ ბიზნეს და ეკონომიკურ სიახლეებს მე ჟურნალისტი ელენე გოგბერაშვილი გაგაცნობთ. საქართველოს არც ერთი ქვეყანა არ უჭერს მხარს ისე მყარად როგორც შეერთებული შტატები. ეს განცხადება დღეს საქართველოში ამერიკის ელჩმა რობინ დანიგანმა პარლამენტში საგარეო ურთიერთობათა კომიტეტში მოხსენების დროს გააკეთა. რობინ დანიგანმა თქვა რომ 32 წლიანი პარტნიორობის ფარგლებში ოფიციალური ვაშინგტონის მიერ საქართველოს 6 მილიარდი დოლარის დახმარება მიიღო და ამ პარტნიორობამ მრავალი ქართველის ცხოვრება შეცვალა. დიპლომატი ამბობს, რომ საქართველოს პრემიერთან ირაკლი ყობახიძესთან შეხვედრისას სტრატეგიული პარტნიორული ურთიერთობების გაღრმავების მზაობა დაადასტურა. საქართველოს არც ერთი ქვეყანა არ უჭერს მხარს ისე მყარად როგორც შეერთებული შტატები. ამ 32 წლის განმავლობაში 6 მილიარდ დოლარზე მეტი გვაქვს დახმარების სახით საქართველოსთვის გაწეული და ეს არ არის მხოლოდ ციფრებში ასახული. ეს პარტნიორობა ორივე მხარისთვის ხელსაყრელია. ბევრი ქართველია, ვისი ცხოვრებაც შეიცვალა ამ პარტნიორობით. ძალიან ბევრი ოფიცერი, ბევრი მესაზღვრე, სამხედრო პროფესორი, სტუდენტი შემხვედრია, რომელთა ცხოვრება შეცვალა ამ პარტნიორობამ. ამ დახმარებამ ხელი შეუწყო ქართულ ბიზნესს განვითარებაში. შეერთებულმა შტატებმა ხელი შეუწყო საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის დაცვას. ჩვენი დაფინანსება იყო მიმართული საქართველოს სასაზღვრო პუნქტებსა და გასასვლელების აღჭურვილობაში. მოამზადეთ მესაზღვრეები. 1600 ქართველი ბენეფიციარია, რომლებმაც მიიღეს სამხედრო განათლება ამერიკის შეერთებულ შტატებში. საქართველო აღჭურვეთ ნატოსთან თავსებადი აღჭურვილობით და ქართულმა სამხედროებმა მიიღეს მონაწილეობა საერთო წვრთნებში. თუ გადავხედავთ ამ 32 წელს, ნახავთ, რომ შეერთებული შტატები არის ერთადერთი თუ არა ერთ-ერთი ყველაზე მტკიცე მხარდამჭერი საქართველოსი. გასულ კვირას ჰქონდა საშუალება განგვეხილა ჩვენი ურთიერთობები ახალ პრემიერ-მინისტრთან და კიდევ ერთხელ გავიმეორებთ მზაობა, გავაღრმავოთ ჩვენი სტრატეგიული ურთიერთობები. ელჩის მოხსენების შემდეგ კომიტეტის ხდომა დაიხურა. კიდევ რა საკითხებზე გაკეთდა ელჩის მხრიდან განცხადებები, ჩემი კოლეგა გიგა ბენია ჩაგვაყენებს საქმის კურსში ზუსტად ერთ საათში. სახელმწიფო საწარმოები კაპიტალის ბაზარზე გასასვლელად ემზადებიან. ამის შესახებ ფინანსთა მინისტრის მოადგილემ BMG-სთან სახელმწიფო საწარმოებში მიმდინარე რეფორმის შეფასებისას განაცხადა. გიორგი კაკაურიძე ამბობს, რომ მიმდინარეობს მუშაობა, რომ სახელმწიფო საწარმოებმა ობლიგაციების გამოშვება დაიწყონ და მიმდინარე პროექტები ფასიანი ქაღალდების ბაზრიდან მოზიდული თანხებით დააფინანსონ. მომავალში აქციების გამოშვებაც არ გამოირიცხება. ფინანსთა სამინისტროში ელიან, რომ წელს მინიმუმ ერთ სახელმწიფო კომპანიის ობლიგაციების ემისია მაინც განხორციელდება. ერთ-ერთი რაც გეგმაში გვაქვს ჩვენ და ძალიან მნიშვნელოვანი არის ბაზარზე გავიდნენ, ფასიანი ქაღალდების ბაზარზე გავიდნენ საწარმოები, ჯერ ალბათ ფასიანი ქაღალდების სესხისაღების ნაწილში, შემდეგ უკვე აქციების გაყიდვის ნაწილშიც დავიგეგმებით, თუმცა ჯერ პირველი ეტაპი იქნება ალბათ ის, რომ ბაზარზე გავიდეს და თვითონ შეძლონ ჩვენი დახმარების გარეშე სესხისაღება ბაზარზე იმ პროექტებისთვის, რომელი პროექტებსაც ახორციელებენ ეს საწარმოები. შევეცდებით, რომ წასვლა მოხდეს ბაზარზე გასვლა, რომ ერთი საწარმოსი მაინც. რეფორმა ფიქრობ, რომ მიმდინარეობს კარგად, თუმცა ამას შედეგები რომ დავინახოთ და ყველა საწარმოზე შედეგები გავწოდოთ, ჭირდება გარკვეული დრო. იანვარში საბანკო სექტორში აქტივობა შემცირდა. როგორც საბანკო ასოციაციის პრეზიდენტმა საქმიან დილაში სტუმრობისას განაცხადა, 2024 წლის პირველ თვეში შემცირდა როგორც საბანკო სექტორის ჯამური აქტივები, ასევე საკრედიტო პორტფელი. ალექსანდრე ძნელაძის თქმით, საკრედიტო პორტფელში ყველაზე დაბალი ზრდის ტემპი იყო საცალო სესხებში, სადაც ზრდა ფაქტობრივად არ ყოფილა. ყველაზე მაღალი ზრდის მაჩვენებელი კი მცირე და საშუალო სესხების პორტფელშია, რაც ძნელაძის შეფასებით იმაზე მიუთითებს, რომ სექტორი იზრდება. საბანკო სექტორში ელიან, რომ ინფლაციის დაბალი ტემპის გათვალისწინებით ევროპული ბანკი მონეტარული პოლიტიკის შერბილებას გააგრძელებს, რაც ლარში გაცემული სესხებისთვის საპროცენტო განაკვეთის შემცირებაში აისახება. აღსანიშნავია, რომ კომერციული ბანკების მიერ გაცემული სესხების მოცულობა იანვარში წინა თვესთან შედარებით 817 მილიონი ლარით შემცირდა და 51.84 მილიარდი ლარი შეადგინა. კრედიტების 55% ლარშია გაცემული. იანვრის თვე უკვე ჩვეულ რეჟიმში შედარებით ფასიურობით გამოირჩევა და ჰქონდა კლება როგორც საბანკო აქტივების კუთხით, ასევე საკრედიტო პორტფელის კუთხით. საკრედიტო პორტფელში ყველაზე დაბალი ზრდის ტემპი, პრაქტიკულად არ გაზრდილა საცალო სესხები, ყველაზე მაღალი ზრდის მაჩვენებელი კლავინდებურად ჰქონდა მცირე და საშუალო სესხებს, რაც კიდევ ერთხელ მიუთითებს იმაზე, რომ
ეს რა თქვა ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი პირდაპირ პროპორციულად მიდის იქამდე რომ დღეს მცირე და საშუალო ბიზნესში დასაქმებული კომპანიები ან იზრდებიან ან ახალი კომპანიები ჩდებიან. თუ მარტში არა შემდეგ კომიტეტზე მაინც მოლოდინი არის რომ შემცირდება და არ გაიზრდება ნამდვილად მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი, რაც პირდაპირ პროპორციულად მიუთითებს იმაზე რომ ლარში საპროცენტო განაკვეთების შემცირების დინამიკა წელს წლის განმავლობაში იქნება შემცირების კუთხით. პირველი მარტიდან არასასურველი სარეკლამო შეტყობინებები მოქალაქეებს აღარ მიუვათ. შესაბამის სრულებას პერსონალურ მონაცემთა დაცვის შესახებ ახალი კანონი ითვალისწინებს. შეტყობინებების გასაგზავნად კომპანიებს მომხმარებელთა წინასწარი თანხმობა დასჭირდებათ. რეგულაციის დაცვა მოუწევს ყველას, მათ შორის იმ საშუალო კომპანიებსაც, რომლებიც დამკვეთის მოთხოვნით ამუშავებდნენ მოქალაქეთა პირად მონაცემებს და SMS მარკეტინგში იყვნენ ჩართულნი. პერსონალურ მონაცემთა დაცვის შესახებ ახალ კანონს შემოაქვს პერსონალურ მონაცემთა დაცვის ფიცრის პოზიციაც, რომლის მთავარი ფუნქცია იქნება ორგანიზაციას პერსონალურ მონაცემთა დაცვის კანონმდებლობასთან შესაბამისობის უზრუნველყოფაში დაეხმაროს. მისი დანიშნვის ვალდებულება აქვთ სადაცხოვრებო ორგანიზაციებს, ბანკებს, სამედიცინო დაწესებულებებს, საჯარო დაწესებულებებს და ყველა იმ პირს, რომელიც საქართველოს მოსახლეობის არანაკლებ 3% პერსონალურ მონაცემებს ამუშავებს. რა იცვლება კომპანიებისთვის და მოქალაქეებისთვის? 15 საათზე და 30 წუთზე ვიდეოს კიბერ და ინფორმაციული უსაფრთხოების განყოფილებაში ის ხელმძღვანელთან ანზორ მეხრიშვილთან ვისაუბრებთ თემაზე. საქართველოში თურქული ავეჯის, ქაღალდისა და ხის ნაწარმის ექსპორტი გაიზარდა. თურქული თურქეთის გამოცემები თურქეთის ვაჭრობის სამინისტროზე დაყრდნობით წერენ, რომ იანვარში ამ საქონლის ექსპორტი 11.3%-ით გაიზარდა და $15.1 მილიონი შეადგინა. უცხების ინფორმაციით 2023 წლის იანვრიდან 2024 წლის იანვრამდე თურქეთმა ექსპორტზე $8 მილიარდის ღირებულების ავეჯი, ქაღალდი და ხის ნაწარმი გაიტანა. 2023 წელს ჯამურად ამ დასახელების საქონლის ექსპორტი 8%-ით $12.4 მილიარდამდე გაიზარდა. მხოლოდ 2023 წლის დეკემბერში თურქეთმა ავეჯის, ქაღალდისა და ხის ნაწარმის ექსპორტით $1.5 მილიარდის შემოსავალი მიიღო, რაც წლიურად 1.1%-ით გაზრდილი მაჩვენებელია. თბილისის მერია დამატებით კიდევ 41-18 მეტრიან ავტობუსს შეიძენს. თბილისის მერის კახაკალაძის განცხადებით პრემიერ-მინისტრ ირაკლი კობახიძესთან ამ საკითხზე შეთანხმება მიღწეულია. როგორც ცნობილია, გასულ წელს მუნიციპალიტეტმა 160-ერთეული 18-მეტრიანი ავტობუსი შეიძინა, რომელიც დედაქალაქში ეტაპობრივად შემოდის. აქედან 50-ერთეული უკვე თბილისშია, რომლებიც 2 მარტიდან სხვადასხვა ხაზზე ეტაპობრივად იმოძრავებენ. საქმის კურსი ამ დროისთვის დასრულებულია. 13:00 და 40 წუთზე შევხვდებით ერთმანეთს დროებით.